დეცენტრალიზებული არ არის შეხება. და არა ჰერარქიული. ინფორმა, ხო, ინფორმა. აი, ერთ კიდევ ჩამოვიდა. აი, ამა. აი, ამა, და ტექრაიში. აი, რობერტი აპსი. მიკროფონი. The careless stars, how they shine from you. დელი სიტუაციისთვის აბსოლუტურად შესაძლებელი გარემოა. აქ არ შეიძლებაა რომ ბევრი ხალხი ყოფილიყო, ალოგიკური იქნებოდა პირიქით. ამიტომ ჩემთვის მისაღები გარემოა. ჩემს არც აღამოებზეც ამბები ხალხი დადის, ხა შეიძლება 1-2 კაცი მეტი მოვიდეს. რაც შეეფერება ზუსტად აი ანდერგრაუნდულ და ნონკონფორმისტულ სულისკვეთებას არჩი ზოგადად ხელოვნებაში. მე წაგიგიქავთ ერთ ლექს, რომელიც ყველაზე ასე ვთქვათ ყველაზე წესიერი ლექსია ჩემს შემოქმედებაში, ყველაზე ნაზი ლექსია. ამიტომ ჩავთვალე რომ ეს ლექსი უნდა წავიგიდო. განსაკუთრებით თბილი სათაურით, ლექსის სათაურია რაყლეობა. რაყლეობა დაბადება, გაზრდა, სიცოცხლე მთელი თავისი ნიუანსებით. რაყლეობა ნებისმიერი სქესით მოვლინება და მერე შეჯვარება საპირისპირო ან იგივე სქესთან. რაყლეობა შვილად ყოფნა, მშობლად ყოფნა კი უარესი ყლეობაა. რაყლეობა ნებისმიერი განათლების მიღება და სამსახურიც ნებისმიერი. რაყლეობა დაქორწინება და განქორწინება. რაყლეობა სიყვარული და სიძულვილიც ხომ უარესი ყლეობაა. რაყლეობა ერთმანეთის დაბადების დღეებზე და ერთმანეთს პანაშვიდებზე სიარული. რაყლეობა ჭამა და ფსმა და ჯმა. რაყლეობა ძრევა და სმა და რწყევა. რაყლეობა აყლეთ ყოფნა თუნდაც ძლოი ბიჭა და პრეზიდენტად. რაყლეობა იმედიანობა და უიმედობა. რაყლეობა ხსოვნა და წარსული და აწყო და მომავალის რაყლეობა. რაყლეობა საუბარი ნებისმიერ ენაზე და ფიქრიც ნებისმიერ ენაზე. რაყლეობა წერა, კითხვა, მოსმენა და ხედვა. რაყლეობა ჯანმრთელობაზე, ფიქრი და მარადისობაზე. რაყლეობა თნაური და შემკავებლობაზე რაყლეობა. რაყლეობა რელიგია და ათეიზმის რაყლეობა. რაყლეობა ნებისმიერ პოზიციაზე დგომა ცხოვრებაში, ვაი რაყლეობა. რაყლეობა როცა პოზიცია არ აქვს, ესეც ყლეობაა თანაც როგორი. რაყლეობა ერთი შვილი თუნდაც 1000. რაყლეობა ბევრი ფული და უფულობაც რა უყლეოსე ყლეოესობაა. რაყლეობა ახალი წელი და ნებისმიერი სხვა დღესასწაულიც რაყლეობა. რაყლეობა გინება და ლოცვაც რაყლეობა. რაყლეობა ტექნოლოგიები, განვითარება, კოსმოსი, დედამიწა, თლიანად რაყლეობა. რაყლეობა პოეზია, ხელოვნება და სპორტის რაყლეობა. რაყლეობა მეცნიერებას და ფილოსოფიას რაყლეობა. რაყლეობა მედიცინა, სიკვდილის წინაშე რაყლეობა. რაყლეობა ბედნიერება და უბედურობას, ლეობას და უძლეობას რაყლეობა. რაყლეობა 33-ასო და რაყლეობა ეს ვერბალიც რაყლეობა. რაყლეობა კომუნიზმი, ბოლშევიზმი, ფაშიზმი, დემოკრატია.
ტრაგედიაც რაყლეობა, რაყლეობა სადიზმი და მაზოხიზმი, რაყლეობა, რაყლეობა ისტორია და დევანდელობაც რაყლეობა, რაყლეობა სიმართლე და სიმშილის რაყლეობა, რაყლეობა кайფი და ყველა ნარკოტიკი რაყლეობა, ჯანმრთელი ცხოვრების სტილიც რაყლეობა და როცა თქვენაც რაყლეობა, რაყლეობა რაც აქ გამომჩა ის ყველაფერიც რაყლეობა, რაყლეობა რაც კიდე ვიფიქრე და ვერ დავწერ ისიც რაყლეობა, რაყლეობა ეს სამყარო, გალაქტიკები და ყველა პლანეტაც რაყლეობა, რაყლეობა ისიც რომ ამხელა ყლეობა დავწერ ღმერთო რაყლეობა და ღმერთო ხოლო შენ არ ახარ ყლეობა ღმერთო ეს კი რეალობა. იყავი როცა არახარ ფრინველი ვერ იფრენ, როცა არახარ თევზი წყალში ვერ ისვენ, როცა არახარ ცხოველი ჯუნგლებსა და ტყეებში ვერ გაძლებ, როცა არახარ ფეწარმავალი რეალურად ვერ დაგესლავ, როცა არახარ წერი ფიჭოში ვერ გაძურები, როცა არახარ რეპტილია დინოზავრებთან ვერ გაიგივდები და როცა არახარ ბაყაყი ვერ ეყიდებ, როცა არახარ ფუტკარი თავს ვერ გააკეთებ, როცა არახარ მიმინო ქვეყანას ვერ გადმოხედავ ზებიდან, როცა არახარ კალია ხტუნვახტუნით ვერ გაიქცევი, როცა არახარ დელფინი ადამიანი ვერ გეყარება, როცა არახარ ირემი ვერ იქორბუდებ და როცა არახარ ყვავილი ოთახს ვერ დაამშვენებ, როცა არახარ ტრიპტიხი მირონი არ გადმოგივა, როცა არახარ ტაძარი არ გაკურთხებენ, როცა არახარ პეპელა სამი დღე არ გიწერია, როცა არახარ დინარი კალაპოც ვერ შეიცვლი, როცა არახარ გუგურა ვერ სამოშრები და როცა არახარ ოქრო დაჟანგდები, როცა არახარ ერბო არ ძდატნები, როცა არახარ ხორბალი პურად ვერ იქცევი, როცა არახარ კარკაში ხანჯალს ვერ უმასპინძლებ, როცა არახარ კომპასი გზას ვერავის გაუკლებ, როცა არახარ მტვერი ვერ ძდაგროვდები და როცა არახარ დედა შვილი არ გიყოლება, როცა არახარ мама შვილს ვერ გააკეთებ, როცა არახარ სისხლი ძარღვებში ვერ იყეტიალებ, როცა არახარ კუნძი შენზე ვერ ჩამოჯდებიან, როცა არახარ ძუნწი გაიღებ, როცა არახარ კვალი არ დარჩები და როცა არახარ ნივთი ადგილის არ გეკნება, როცა არახარ ტვირთი არავის დაამციმებ, როცა არახარ სახლი ვერავინ შემოვა შენში, როცა არახარ დახლი არავინ დაგეყნობა, როცა არახარ ხერხი ვერაფერს გაჭრი, როცა არახარ კვერცხი შიგნიდან ვერც გატყდები და როცა არახარ სოკო გინდა ფესვები, როცა არახარ ლოკო კინძბარში არ ჩაგდებენ, როცა არახარ გული ვერ იფეთკებ, როცა არახარ ხნული ვერც იყვავილებ, როცა არახარ ქარი არც ამოვარდები, როცა არახარ ზღვარი ვერც გადაგალახავენ და როცა არახარ სეთყო არავის ადგენ თავს, როცა არახარ წვიმა არც გადაიღებ, როცა არახარ თოვლი თეთრი ვერ იქნები, როცა არახარ კომლი ვერც გამრავლდები, როცა არახარ ნეხვი არც ხარხარ, როცა არახარ ჭია არ გაისრისები და როცა არახარ ვაში არაცნუნებ, როცა არახარ ფაშვი არ ამოივსები, როცა არახარ სხივი ვერ გაანათებ, როცა არახარ ქვა საუკუნებს ვერ გაუძლებ, როცა არახარ ზღვა არ აღერდები, როცა არახარ კითხვა არც დაისმები და როცა არახარ ნეკნი ღმერთს არ დააინტერესებ, როცა არახარ ტვინი ვერც იაზროლებ, როცა არახარ ჰიმნი არ შეგატენიან მასებს, როცა არახარ ყვარი ჩაბნელდები, როცა არახარ მდარე აკიაფდები, როცა არახარ ხურდა არც დაგაბრუნებენ, ხოდა იყავი ხურდა რომ დაგა ბრუნონ, იყავი კვარი რომ აგანთონ, იყავი კითხვა რომ დაგსვან, იყავი ზღვა რომ აღელდე, იყავი ტაძარი რომ გაკურთხონ, იყავი ფრინველი რომ იფრინო, იყავი ხერხი რომ გაჭრა, იყავი მიმინო რომ აკონტროლო, იყავი ქარქაში რომ უმასპინძლო, იყავი კომლი რომ გამრავლდე და იყავი პოეტი რომ გიყვარდეს, იყავი სულ. მადლობა. They don't know, like yesterday, they don't know. Did you want to start trying yesterday? When you came from West Virginia, Alabama. ნორთლა? სერიოზულად გასულ? კი, კი, ლაპარაკობ.
რობი, აბა, რა სიტყვი ამ ახალგაზრდების ამ წამოწყებაზე, 1-2 სიტყვით, რა სიტყვი? როგორია შენ დამოკიდებულება ამ სიტუაციის მიმართ? ხოცა ძალიან ბევრი ვარ და ამდენი სიყვარული ნამეტანია. დევანდელ დღეს გული არ გოუხეთქოს დანარჩენით. ავარია თაული დავად. და მზეც გამოვიდა. იასნია. ანუ თავარია თოვლის დადნობა, მზის გამოსვლა და რაც თავარია რომის გვერდზე უნდა იდგეს ლუდი. აბა რა, როგორც აუცილებელი კომპონენტი. მეც რეკლამა არ უნდა გაკეთო. ამაში ფულს არ იხდია საკეთ. მე არ მიდა